დილამში დავისა მეგობრებო ყველას და ალბათ ყველა მიცოდით რომ მე დღეს უნდა ყოფილიყავი საპატრიარქოს კარზე იმასთვის წერ მე ამ ვიდეოს. ესე იგი ძალიან საინტერესო ჩარევა მოხდა გუშინ ზეციური ძალების მიერ, იმიტომ რომ ამას თავისი ნიშნები ქონდა და მე ეს ნიშნები შევიცანი, ამას ყველაფერს მოგიყვებით. ხა რა ხდება, ნახეთ. გაგიცხადეთ რომ ესე იგი გუშინ გახდა თუ არა 12 საათი, ანუ ღამით, ესე იგი დაახლოებით გუშინ წინ, გავაცხადე რომ მე დავდგები საპატრიარქოს წინ, ხო? ძალიან საინტერესოდ. გუშინ მთელი დღე ლაიფი მქონდა ამ თემასთან დაკავშირებით და დღეს დილით უნდა ვდგარიყავი საპატრიარქოს კარზე. მოხდა ესეთი ჩარევა. ჩარევა არის ესეთი, ნახეთ, ზეციური ძალები რა თქმა უნდა თავისთავად თვითონ აგვარებენ ყველა საქმეს, საკითხს, როდესაც საფრთხე არის მოსალოდნელი, პირდაპირ ნიშნებით გესაუბრებიან. და ეს პირდაპირ ნიშნები უნდა შეიცნო, თუ კი შენ მათთან კონტაქტში ხარ. თუ შენ კონტაქტში არ ხარ, აკეთებ იმას, რასაც ბნელად და ესე იგი ბრმად. ეხლა ნახეთ რა მოხდა გუშინ. გუშინ მოხდა ესეთი რამ. ყველაფერი რიგზე იყო, ბავშვები ჩვეულებრივად თამაშობდნენ, აბსოლუტურად არანაირი ავადმყოფობის ნიშნები მათ არ შეემჩნეოდათ და გუშინ ღამით ყველაფერი დავალაგეთ, ანუ ყველაფერი მოგვარდა, მოვემზადეთ იმისათვის, რომ ხვალ დილით უნდა ავდგეთ და წავიდეთ და ხდება საკვირველი რაღაც. ჩემი გოგონა მოდის ღამით იღვიძებს, მოდის ჩემთან და აქვს მაღალი სიცხე. ნუ ეხლა ვიფიქრეთ მე და ჩემმა მეუღლემ რა ხდება, ანუ რატომ აქვს მაინც ეხლა უცბად, უცებადაც 60-მდილზე სიცხე. და რა თქმა უნდა პასუხი გამეცა ამაზეც, რატომ აქვს სიცხე ჩემს გოგონას, აი აქვს. ეხლა როგორ ახარ დედიკო? სიცხე აღარ გაქვს, ხო? სიცხე აღარ აქვს, საინტერესო. დილით, როდესაც ჩემი მეუღლე ადგა, მეკითხება მარიამზე, რა ვქნათ, სიცხე აქვს თუ არა? ნახე, სიცხე ქონდა ბავშვს. და ნუ მოუწია მარტო წასვლა, იმიტომ რომ ჩემი ბიჭი სკოლაში მიდის და ბავშვებიც ბაღში მიდიან ხოლმე. საქმე იმაშია, რომ როგორც კი ჩემი მეუღლე წავიდა და გამოგვეყვიდა მე და ჩემს გოგონას, სიცხე აღარ ქონდა ბავშვს. ეს არის პირდაპირ ჩარევა ზეციური ძალებისგან, რომ დღეს არ არის მაგის დრო. ანუ ნახეთ, ხომ გითხარით, რომ გაცხადების დღიდან სამი დღე არის ეცით როგორია? გაცხადების დღიდან სამი დღე ყოველთვის არის კითხვის ნიშნის ქვეშ. ანუ ამ სამი დღის განმავლობაში უცნაური რაღაცეები შეიძლება მოხდეს, ნიშნებით უნდა შეიცნო. ეხლა ნახე, საინტერესო არის ის, რომ გუშინ დამიკავშირდა მე უცნაური ტიპი, რომელიც არ ვიცი, აი პირველად დამიკავშირდა და საერთოდ აზია რა ვარ, ვინ არის. არც ლაიფებში აქტიურობდა და არც არაფერი და მეკითხება ესეთ რამეს. საპატრიარქო არ არის? ამ მეკითხება ჯერ მეუბნება, რომ საპატრიარქო არ არის ამ საკითხში პასუხისმგებელი. მეუბნები, რომ საპატრიარქო პირველ რიგში პასუხისმგებელია. ნუ შევეწინააღმდეგე და სერიოზულად შევეწინააღმდეგე და მეუბნება მერე ესეთ რამეს. შენ არ იცი მე ვინ ვარ და იქ არ მიხვიდე. მე ვთხარი რომ მე თქვი შენ მაგას ვერ დამიშლი, რომ არ მივიდე, მე მივალ და თუ ჩემთან საუბარი გინდა, მნახე. შემდეგ იწყებს უცნაურად ესე რა კურსი, აბსოლუტურად შემოატრიალებს სხვა რა კურსით მესაუბრება, რომ აი მონაზონ მგდელ მონაზონი, ესე უფრო ბერ მონაზონია და მას კავშირები აქვს და მოკლედ ერთი სიტყვით ხვალ მე რომ მივდივარ იქ საპატრიარქოსთან, რომელ საათზე მივდივარ? მეუბნები რომ 10 საათიდან იქ ვიქნები. მე მეუბნება ესეთ რამეს: ბიჭებთან ერთად მიდიხარ თუ მარტო მიდიხარ? მე ვთქვი ნახოთ როგორ იქნება. საინტერესო ის არის, რომ ამ ტიპმა დამიწყო უცნაური საუბარი, თუ გსურთ იმასაც განახებთ.
ამ საუბარს, მაგრამ საქმე იმაშია, რომ მე ამან კი არ შემაშინა, რომ არ წავიდე ან რაღაცა. უბრალოდ მივხვდი, რომ იქ რაღაცა ჩაირთო, იქ რაღაც სხვა გეგმები ჩართეს იქ უკვე. მერე შიო მეუფე შიო ახსენა. მეუფე შიო ვიცნობო და მე თქვი არ ვიცნობ, გამიგია. ყოველ შემთხვევაში, მეგობრებო, საინტერესო რაღაცები ჩაირთო იმასთან და ზეციურმა ძალებმა თავისთავად მესიჯი მომცეს. მესიჯი იყო ის, რომ დღეს არ წახვიდები. ეხლა ნახეთ. რატომ იცი, რაი პირდაპირ მესიჯი რატომ არის, იცით? ბავშვს ჰქონდა სიცხე იქამდე, სანამ ჩემი მეუღლე არ გავიდა სახლიდან. ჩემი მეუღლე როგორც კი გავიდა სახლიდან, ბავშვს სიცხე აღარ აქვს. აგერზის შვენივრად გზავს თავს. ეს არის ზეციური ძალების ჩარევა. ამიტომ კიდევ ერთი ნიშანი იყო გუშინ ჩემთან, რატომ არის ზეციური ძალების ჩარევა. იოანე, მიდი ჩაიჭი რა დედიკო. რატომ არის ზეციური ძალების ჩარევა და როგორც კი გუშინ ღამით, აი ეს მარიამი რომ ადგა, გადა მოვიდა ჩვენთან, ხო? შეიცვალა ადგილი. და რომ ვიკითხეთ, რომ აი რატო ხდება ეხლა ეს? რატომ მაინც ეხლა მოუნდა სიცხის აწევა ბავშვზე, ხო? და აი ამ დროს ზუსტად შუქი ჩაქრა. მთლიანად გაითიშა შუქები. გასაგებია, უკვე ბნელი ძალები არიან აქ ჩარეული და შემდეგ, როდესაც სინათლე მოვიდა ისევ, მეგობრებო, საოცრება მოხდა. სამზარეულოში ჩვენ შუქი არ ქონა დატოვებული, ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ ყველგან გამორთე შუქები. და ყველგან გამორთული იყო შუქები და ბავშმაც წყალი მომთხოვა და წყალი ბნელში დავუსხი, იმიტომ რომ შუქები აღარ ავანთე. და როდესაც შუქები მოვიდა ისევ, არავინ არ გასულა სამზარეულოში, შუქი ანთებული დამხვდა. ეს იყო პირდაპირი ნიშანი, რომ აქ არიან, ეს არ ხდება ტყუილად, აქ ხდება რაღაც. ხო და მეგობრებო, ხომ გითხარით მე მხოლოდ ჩემი ძალებით და მარტო ჩემი ძალებით კი არა, უზენაესი ზეციური ძალების იმედით მივდივარ მე სწორედ და ვაკეთებ იმ გეგმებს, რასაც ვაკეთებ, იმიტომ რომ ისინი მამოქმედებენ მე. ისინი მკარნახობენ და მაძლევენ მიმართულებას და აქედან გამომდინარე იძულებული ვართ რომ მოусმინოთ ზეციურ ძალებს. საინტერესო რა ხდება, იცით? საინტერესო ხდება რომ ღამით ხედავ ესეთ ხილვას. ღამით არის ესეთი ხილვა რა. რაღაცა დაკარგული ადგილი, აი დაკარგული ადგილი არის ის რომ როდესაც აი მთაზე ადიხარ და აი ამ ადგილზე რაღაცა ერთდროს რაღაცა იყო და ეხლა აღარ არის, მაგრამ აღდგენის პროცესშია. აი ამ დაკარგულ ადგილზე მოხვდი სხვადასხვა ადამიანებთან ერთად. მათ შორის იყო ჩემი ძმაც, ის ძმა რომელიც ბერია. და იცი რა არის, საინტერესო, ძალიან საინტერესო მოხდა ის, რომ ამ დაკარგულ ადგილზე მიჩვენეს ლამაზად იყო გაზრდილი ყვავილები. და სასაფლაოდ იყო გადაქცეული. და ეს სასაფლაო, რომელსაც უვლიდა სხვადასხვა ადამიანები, მათ შორის ახლა ვიცოდი, რომ სხვადასხვები უვლიდნენ, მათ შორის იყო ჩემი ძმაც. და ამბობს, რომ ესეთ რაღაცას ამბობს, ესენი უნდა დავამაგროთო ეს ყვავილებიო. იმიტომ რომ აღარავის უზრუნია ამაზეო, როგორც შანსო. და ისა ჩამოვარდებიანო. ხო და აი ამ დამაგრების პროცესში იყო, ამ ყვავილების დამაგრების პროცესში, როცა სასაფლაოზე დავდიოდი და ნუ იქ ვათვარიელებდი სადრა როგორ არის რა. საინტერესო, აი ეს ხილვა კავშირში აღონ ზუსტად ვერ ახსენი ჯერ რა კავშირშია ახლა ამ პროცესთან. პროცესი არის ესეთი რა. როგორც გითხარით, საპატრიარქოში არის ორი ძალა. ერთი არის სრულიად ჭეშმარიტი ღმერთის მსახური, მეორე არის სრულიად საწინააღმდეგო, ანუ ანტიქრისტიანული. აი ეს ორი ძალა,
რომელიც ნახეთ გამოჩნდა, ერთი გამოჩნდა, რომელიც მეუბნება, რომ აქ ჩვენ უზრუნავდით რაღაცაზე და შემდეგ დიდი ხანი აღარ უზრუნიათ. ანუ მარტო აღმოჩნდა ჩემი ძმა იმ მზრუნველობის წინაშე, რაც წესით სხვას უნდა გაეკეთებინა. აქედან გამომდინარე, ყველაფერი შეიძლება უცბად დაიკარგოს, თუ არ იზრუნებს ისევ მათიანი. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, მე ხლა ძალიან საინტერესოა რა, აი ეს ნიშნები უნდა შეიცნოს ადამიანმა. მე ხლა დაველოდები, კლავ, ანუ არ უყვარს ღმერთს წინასწარ გეგმების გათქმა. ღმერთის არის სპონტანურობა, ამიტომ არანაირი გეგმა, აი ხო მეუბნებიან, რომ შეიტანე საბუთები საპატრიარქოში და მიგიღებენ. ეს არ არის ღვთიური გეგმა, მეგობრებო. ღმერთს არ უყვარს გეგმიური ის, რომ დაგეგმოს იქ იმას საბუთები შეუსოს, იქ ელოდოს. ღმერთის და ღვთიური არის სპონტანურობა. იმიტომ რომ თუ სპონტანური არ იქნება ღმერთი, მაშინ გეგმები არის სატანის. სატანა გეგმავს, ღმერთი სპონტანურია. ამიტომ სატანას ყოველთვის სჭირდება, ანუ ბოროტძალას ყოველთვის სჭირდება შენი გეგმები. და გეგმა, რაღაცას აშკარად რაღაცას გეგმავდნენ გუშინ, რაც დღეს უნდა გამოეყენებინათ. მაგრამ ნახეთ როგორ ამბობს ღმერთი, მპარავივით დაგადგები. ანუ დაგეგმარებით კი არ დაგადგებიო, მპარავივით დაგადგებიო. აქედან გამომდინარე, მპარავივით დააყენებს თავზე იმ ხალხს, ვინც ღვთის ხალხია. ეხლა მე გეტყვით რა, ის განცხადება, რომელიც გუშინ გავაცხადე, ძალაშია, მაგრამ ვნახოთ, როდის შევა გადმოვა მესამე განზომილებაში. მესამე განზომილებაში გადმოსვლა არის, რომ ასტრალურად გაცხადდა და ეხლა უკვე მესამე როდის განხორციელება, მაგას თვითონ ზეციური ძალები გადაწყვეტენ და თვითონ მეტყვიან, გესმით? ამიტომ წინასწარ აღარ გავაცხადებ, მოლოდინში იყავით, რომ ამ დღეებში მოხდება. გესმით? გააჩნია, როგორ მოქმედებს ბოროტი ძალა. ბოროტი ძალის მოქმედებას მე ვერ ვხედავ. მე ვხედავ მხოლოდ ზეციური ძალების მიერ ნიშნებს, მოცემულ ნიშნებს და დავალებებს, რასაც მეუბნებიან. იმიტომ რომ ურთიერთგამომრიცხავია შე, რომ ბოროტის დანახვა შეგეძლოს, ზეციურ ძალებთან ვერ იკონტაქტებდი, როგორც ადამიანურ თვალსაზრისით. რა ეხლა ვერ გეტყვით, რომ უკვე ანგელოზი ვარ? ანგელოზები ხედავენ ბოროტი ძალების ქმედებებსაც, მაგრამ ადამიანები ვერ ხედავენ. თუ არახარ ჩხიბავი და თუ არახარ რაღაცა ბოროტ ძალებს შეერთებული. ამიტომ გეუბნებით, მე არ ვიცი ზუსტად ბოროტი ძალები რას გეგმავენ, ეს იციან ანგელოზებმა. ანგელოზების მიერ, ანუ ზეციური იერარქიების მიერ მე მომდის ნიშნები. და ზეციური ძალების მიერ, როდესაც მომდის ნიშანი, რომ ეხლა შენ დარჩები დღეს სახლში, მაშინ მე არანაირი უფლება არ მაქვს, რომ მე მაინც წავიდე ისევ და ის გავაკეთო, რასაც გესმით? აი ეს არის მნიშვნელოვანი, რაც უნდა გაითვალისწინოთ. აქედან გამომდინარე, უკვე ვთქვი რა იყო ნიშანი, და ეს იყო ორი და მესამე ნიშანი იყო კიდე, მაგრამ ეს მესამე ნიშანი ჩემი პირადულია, ამას არ გავაცხადებ, იმიტომ რომ ეს პირადულია და ზოგი რაღაცების გაცხადება არ შეიძლება. და დაველოდოთ ეს ბრძოლა როგორ გაგრძელდება. მანამდე, მეგობრებო, ეს ვიდეო იტრიალებს ხალხს მიუაყურამდე და როგორც კი გაძლიერდება ზეციური ძალების ამ დედამისაზე გამოგზავნილი მისიონერები და როგორც კი გააქტიურდებიან, მე ესე ვთვლი, როგორც კი გააქტიურდებიან ამ დედამიწაზე ჩამოსული ზეციური მისიონერები, მაშინვე დაიწყებს ეს გეგმა განხორციელებას. მაშინვე. აქედან გამომდინარე, ეხლა დაგვრჩენია მხოლოდ ერთი რამ, დაველოდოთ მოვლენებს. ეს ვიდეო, რომელიც გუშინ გავაზიარე, იტრიალებს ყველასთან მივა, ყველა ადამიანთან მივა, როგორც ხმა,
და შემდეგ აქედან დაიწყება მისის გააქტიურება. როგორც ბატონი აკაკი ჯორჯაძე ამბობდა ხოლმე, რომ სამი დღე არის გაცხადებიდან გამოვლინებამდე შუალედი, აი ეს სამი დღე, ამ სამ დღეში რაც ხდება, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე. და სამი დღის მერე უკვე იწყებს აქტიურობას. ესე იგი გუშინ გავიდა, გუშინ იყო, ორში გაცხადდა, ეგ ორში გაცხადდა ის, რომ აუცილებლად უნდა მივიდე საპატრიარქოს კარზე. დღეს არის 3 და 4-ში ჩემი გოგოს დაბადების დღეა. მარიამის და ღვთისმშობლობაც არის სხვათა შორის, იმიტომ მარიამი დავარქვით. ღვთისმშობლობის დღე არის 4-ში და ნახოთ, ანუ 4-ში წესით არის მესამე დღე, სადაც ბევრი რამე უნდა გაირკვეს. ასე რომ დაველოდოთ მოვლენებს. დღეს სახში დამტოვეს. დროებით გემშვიდობებით და გადაუზიარეთ ეს იმ ადამიანებს, ვინც იცოდა, რომ დღეს მე მივდივარ საპატრიარქოს კარზე. დღეს ჩვენ არ მივდივართ საპატრიარქოს კარზე უფლისნებით. ასე რომ მადლობა ნინო, მადლობა კესო. მადლობა ყველას, ვინც მხარში მიდგა ხართ, იმიტომ რომ აქ მე სერიოზულ თამაში ჩამრთეს მეგობრებო, რაზეც იურმა ძალებმა. და ამ სერიოზულ თამაში ჭკვიანურად თუ არ მოიქეცი, გახსოვთ მე რა გითხარით? თუ არ ხარ მშვილდოსანი, კარგი მებრძოლი და გონება გამჭრიახი, ანუ ყველაფერი უნდა შეგეძლოს, ეხა დიდი ომია დაწყებული. ამიტომ მე მავარჯიშეს ასევე შიმშილში და შიმშილი გონებას გინათებს და ეს ძალიან კარგი რამეა. შიმშილი კიდევ მესამე კვირის პირველი დღე უკვე იწყება ხვალ. ხვალიდან ისედაც შიმშილი მიწევს. სამი დღის განმავლობაში. და ეს სამი დღე შეიძლება უფრო დიდი ხანიც გაგრძელდეს, არ ვიცი, ნახოთ. გააჩნია როგორ დაჯდება ვითარება. უფალმა შეგვაძლებინოს, კი, უფალი გვაძლებინებს ყოველთვის ყველაფერს. იცოდეთ ეგ, ზუსტად იცოდეთ ეგ და ამას აუცილებლად ისე გააკეთებენ, რომ შანსი არ არის უფლის. ხო დედა, მოვალ. უფლის ხალხი აღარ შეეწირება მეგობრებო რა. უფლის ხალხი ახლა იმოქმედებს ისე როგორც საჭიროა. ამინ, ამენით. იესო ქრისტე, ახლა მე შენ თქვენ გემშვიდობებით მეგობრებო და რანიშნებით მოგეცემათ, ხო? მომწერეთ. იმიტომ ჩვენ ერთი გუნდი ვართ. ქრისტეს ერთი გუნდი ვართ. ასე რომ ერთად მოქმედებ.